მით ადამიანების მიმართ და ყველაზე მაღალი კომპეტენციით თუ კი რამე არსებობს ამ მიმართულებით ეს არის ქალბატონი, რომელიც ყველაზე მეტ ინფორმაციას და ყველაზე მეტ გამოცდილებას ფლობს აი ამ მიმართულებით, ამიტომ ყურადღებით მოусმინეთ, დაუსვით შეკითხვები და ყველანაირად მიიღებთ ამ ამწურავ პასუხებს. მოგესალმებით ქალბატონო თამარ და ძალიან არაჩვეულებრივად გამოიყურებით. მადლობა სოფო, საკმაოდ ვრცელი ინფორმაცია იყო და არაჩვეულებრივად გადმოეცი. და მე ნაკლები დრო დამრჩა, მაგრამ შევეცდები ამ ნაკლებ დროში ჩავატიო ბევრი რაღაცა. პირველ რიგში მინდა გითხრათ, რომ სოფომ რაც ისაუბრა და ეს ამერიკული პროდუქცია ჩვენი Genesis, ეს არის ძირითადად პრევენციული მიმართულების მედიცინის წარმოდგენა თქვენთვის. იმიტომ რომ სანამ რაღაცა დაგვემართება და სანამ დაავადებები მოგვერება, ხო მანამდე გჭირდება ჩვენ ჩარევა ჩვენს ორგანიზმში, რომ ის დაწყებული პროცესები, რომლებიც ათეული წლები ვითარდება, შევაჩეროთ პირველ რიგში და შემდგომ მოხდეს უკვე განვითარება და ეს თავისთავად ნიშნავს გაახალგაზრდავების პროცესს, იმიტომ რომ უჯრედულ დონეზე ხდება ეს ყველაფერი, რა პროდუქტებით ჩვენ გვაქვს, ყველა მუშაობს უჯრედულ დონეზე და არა რომელიღაცა ორგანოს ან სისტემის რაღაც მედიკამენტების ეფექტით, ხო? ამიტომ ეს არის პროდუქტები, რომლებიც მიიღება ხანგრძლივად, მიიღება იმ დოზებით, რაც პრევენციას ესადაგება, მაგრამ თუნდაც აი ამ პრევენციულმა დოზებმაც კი, რასაც ჩვენი მასწავლებლები, დიდი მასწავლებლები ამერიკელი მეცნიერები ჩვენ გვასწავლიან, როგორ დავნიშნოთ, როგორ მივცეთ ადამიანებს, როგორ მივაწოდოთ ეს ყველაფერი, რასაც მოგვიწოდებენ, ხო? აი ამ მოხმარების პროცესში უკვე მალე 4 წელი გახდება, 3 წელიწადნახევარი გასულია, რაც Genesis შემოვიდა ჩვენს ცხოვრებაში და ამ პრევენციულმა დოზებმაც კი მოგცა ისეთი შედეგები, რომლებსაც ნამდვილად არ ველოდით, იმიტომ რომ ჩვენ ყველა ადამიანისთვის არის ეს პროდუქტები, ნებისმიერი ადამიანისთვის, ვინ ჯანმრთელად გრძნობს თავს, ვისაც რაღაცა პატარა პრობლემები აწუხებს და თუნდაც დიდი პრობლემები, ხო? და მოგცა ესეთი შედეგები, რომელიც გვაოცებს და ყოველდღიურად ახალ-ახალი რაღაცა მოდის ხოლმე ჩვენამდე. ეხლა მე მინდა სიტყვა მივცე იმ ადამიანებს, რომლებიც ძალიან დიდ შრომას ეწევიან და ადამიანებს აწვდიან ამ ინფორმაციას და ამითი ძალიან დიდ მადლიან საქმეს აკეთებენ. მადლს ტყუილად არ ვახსენებ, იმიტომ რომ მართლაც რომ ამ პროდუქტების შესახებ ინფორმაციის მიცემა, ეს არის აი ქრისტიანული მორალითაც კი არაჩვეულებრივი თქვენი მოღვაწეობა, მოდი ასე დავარქმევ და ერთ-ერთი ვისაც მე ვთხოვე რომ გამოსულიყო, ეს არის ეკა მე მგონი პირველი რომელმაც თქვა, ეკა მოდი ჩაერთე, მე ვიცი რომ შენ ჩემი კონსულტაციითაც მიდიოდა რომ ძალიან კარგი შედეგები მოგცა ამ პროდუქტებმა და მინდა რომ ისაუბრო ამის შესახებ და მე რაღაცებს ჩაგეკითრები, ხო? კარგი. მოგესალმებით ყველას. დიდი მადლობა ქალბატონ თამარ, რომ ასე დიდ ღვაწლს აწარმოებთ ჩვენში, გვეხმარებით თუ როგორ სწორად მივაწოდოთ ინფორმაცია. იმიტომ რომ თქვენი წყალობით, თქვენი დახმარებით და ამ პროდუქტების წყალობით ჩვენ ძალიან დიდ შედეგებს მივახციეთ, როგორც არის ბავშვებში დიაბეტი, ხო? პირველი ტიპის დიაბეტი. 11 წლის ჩემი ერთ-ერთი მომხმარებელია, 11 წლის ბიჭუნა, რომელსაც ნოემბრის თვეში მივაღებინეთ რეზერვი თავიდან, შემდგომ გავაგრძელეთ ბაულაითი, ეხლა დამატებითად იღებს კიდევ რევიტა ბლუს. შედეგი შემდეგნაირია, თავიდან კვების ინსულინს იკეთებდა 5-6 ერთეულს დღეში, 5-ჯერ, 6-ჯერ. გააჩნია, რა საკვებს იღებდა და როგორ მიმართავდა, ხო? ორ კვირაში დაახლოებით ცოტაში ამცირა დოზები ამ ადამიანმა, თან სხვათა შორის მესამე დღეს, რა თქმა უნდა, ყველას ინდივიდუალურად აქვს, მაგრამ მესამე დღეს ბავშვმა ჭიებით დაბადა, ამასაც უკავშირებს დედამისი, რომ ძალიან კარგი შედეგი ჰქონდა, ანუ მიღებიდან, რეზერვის მიღებიდან მესამე დღეს დაბადა ჭიები ამ ბავშვმა.
ეხლა კვების ინსულინი თითქმის სულ ყველა ნემსი მოიხსნა. საერთოდ აღარ ეკა ჩაგეკითხები, ეს ხდება ენდოკრინოლოგის მეთვალყურეობის ქვეშ. დიახ, რა თქმა უნდა, ენდოკრინოლოგის მეთვალყურეობის ქვეშ. თვითონაც კი გაოცებულები არიან ამ პროდუქტების მეშვეობით, აი ასეთ შედეგს როგორ მივახციეთ, ბავშვი თითქმის 8 თვეა ხო, რაც იღებს ამ პროდუქტებს. და ეხლა იკეთებს მხოლოდ 24 საათიანი ხანგრძლივობის ინსულინს, რომელსაც 6 გრამს იკეთებდა თავიდან და ეხლა იკეთებს 1 გრამს. ეს ბავშვი მხოლოდ 1 ნემს იკეთებს, ანუ 24 საათიან. მე როგორც ვიცი, ამ ბავშვმა ცოტა სწრაფად მივახციეთ, ხო, შედეგს სადღაც ერთ თვეში. ძალიან სწრაფად მივახციეთ მასთან, მაგრამ კიდევ ერთხელ აღნიშნავ, რომ მე მყავს მეორე მომხმარებელი რუსეთში. ყველა ბავშვი და საერთოდ ყველა ადამიანი ვართ ინდივიდუალურები, ხო? იმ ბავშვთან შეიძლება ძალიან სწრაფად მივახციეთ, მაგრამ 4 თვის მერე, მაგალითად რუსეთში მივახციეთ 12 წლის ბიჭუნასთან. მასთან მით უმეტეს უფრო რთულად იყო მდგომარეობა, იმიტომ რომ მოსკოვში ენდოკრინოლოგებმა უთხრეს, რომ როდესაც ინსულინს იკეთებო, ყველაფრის ჭამა შეგიძლიაო და აი ამიტომ იყო მე ვფიქრობ კიდევ უფრო მეტი პრობლემა, იმიტომ რომ ბავშვი ანუ დიეტას საერთოდ არ იცავდა თითქმის. ეხლა ამ ბავშვმა 2 ნემსი მოიხსნა, ეს ბავშვი იკეთებდა სხვათა შორის 20 ერთეულს უკვე, იმიტომ რომ ვითომ გარდატეხის ასაკით დაეწყო, თან ყველაფერს ჭამდა და 20 ერთეულს იკეთებდა დღეში 4-ჯერ, 5-ჯერ. ну გააჩნია ალბათ კვებას, ხო? მე ეხლა ენდოკრინოლოგი არა ვარ, ხო? ქალბატონო თამა თქვენის კონსულტაციით ისე და თქვენის რჩევით. ამ ბავშვმა მე-4 თვეში დადო შედეგი. ანუ 4 თვის განმავლობაში თითქმის საერთოდ არ იყო შედეგი, აი საერთოდ. მაგრამ დედამისი იმას იძახდა, რომ მე დარწმუნებული ვარ, რომ სხვა ორგანოებს მაინც არ დაუზიანებსო ამ პროდუქტებით ვახერხებთო. თქვენ როგორც გაუწიეთ კონსულტაცია, ხო, თან უთხარით, რომ სხვა ორგანოებს მაინც დავიცავდით, იმიტომ რომ როდესაც სწრაფი ვარდნა ან მატება ხდება დიაბეტის, ანუ შაქრის, ეს ორგანოებსო აზიანებსო და ამის მიხედვით არ შეწყვიტა დედამისმა ეს პროდუქტები და აი მე-4 თვის თავზე აი ესეთი შედეგი დავდეთ, რომ 2 ნემსი კვების ინსულინი მოხსენით. ეკა რა მაინტერესებს, აქაც რეზერვი, რევიტაბლუ და ბაოლაიფი ასე ბაოლაიფი, დიახ, ეს 3 პროდუქტი, კი ბატონო. რეზერვი და ბაოლაიფით დავიწყეთ მასთანაც და შემდეგ ჩავთეთ რევიტაბლუ. 2 კვირაში დაახლოებით 2 კვირაში. მე მგონია, რომ აი რაც დიაბეტი 1-ზე შედეგები წამოგვივიდა, ხო, ბავშვებში განსაკუთრებით, ეს რევიტაბლუს დამატებამ საკმაოდ კარგი შედეგები გამოიღო, უფრო მეტად დააჩქარა პროცესი. ეხლა მაინტერესებს დედამთილზე რო რა სიტყვი. დედამთილს ისეთი კარგი შედეგი ჰქონდა, ანუ მეორე ტიპის დიაბეტი აქვს და ანუ ისე ქალური პრობლემებით წარმოიშვება ხოლმე, როდესაც ასაკში ადამიანი, ну ამას ჩვენ დაწვრილებით არ გვეუბნებოდა ხოლმე ესე გვიმალავდა. მაგრამ თვითონ იმ დონეზე კარგი შედეგი ჰქონდა, რომ თავის ახლობლებს, რომ იყვიან პურის რიგში 31 დეკემბერს აი ეს რეკომენდაცია გაუწია ამ პროდუქტებს, იმიტომ რომ ძალიან დიდი შედეგები ჰქონდა. ანუ რას იღებდა შენი დედამთილი? მხოლოდ და მხოლოდ რეზერვს. რეზერვით. კი, რეზერვს. ეხლა იღებს ბაოლაიფს და ქალბატონო თამარ, თუ შეიძლება დედაჩემის შედეგსაც ვიტყვი, იმიტომ რომ ძალიან ბევრ ქალბატონს აწუხებს, კერჩი ქონდა კვანძები. დედაჩემს ბაოლაიფის მიღების შედეგად ბაოლაიფზე ძალიან ბევრი შედეგი, როდესაც მოვისმინე, გადავწყვიტე, რომ დედას უნდა დაელია და ტკივილი დაეწყო მკერდის არეში ბაოლაიფის მიღების შედეგად, სადღაცას მესამე ბანკას რო ამთავრებდა და ტკივილის შედეგად წავიდა სკრინინგ ცენტრში. და იქ რომ მივიდა,
ესე უთხრეს რომ შეიძლებაო გაგიცივდაო მკერდიო და იმიტომ ვტკივაო და 5 წელიაო თქვენთან დავდივარო და მეუნებითო რომ ჩემი კვანძებიო თანდათან იზრდებაო და ეხლა მეუნებითო რომ საერთოდ არაფერი არ მაქვსო. სამი თვის მერე მოხდა? სამი თვის? სამი ბანკა ბაოლაიფი ქონდა დალეონი, ნუ მანამდე რეზერვი და AMPM-ით ქონდა დალეონი, მაგრამ აი ეს კვანძები მაინც ქონდა. და ბაოლაიფის დალევა რო დაიწყო, მესამე ბანკის დროს, დალევის დროს დაიწყო ტკივილები. მე დამიმალა როგორც შვილს და წავიდა ესე ჩუმად გადაამოწმა. ისე იმდენი იჩხუბა, რომ მე კვანძები მაქვს გინდა თუ არა, გაუშვეს მერე ეხოსკოპიას და რა თქმა უნდა, იქაც ანალოგიური უთხრეს ახლა. ტკივილები რამაც გამოიწვია, ამას ჩემზე კარგად თქვენ ახსნით, ხო? შენ თვითონ მე ვიცი რომ არაფერი არ გაწუხებს, მაგრამ მაინც იღებ პროდუქტებს, ხო? კი, მე ნარაზე ვარ ძალიან შეყვარებული, ეს კოლაგენი, როცა გავიგე რომ 25 წლის ასაკის მერე აღარ გამოიმუშავებს ჩვენი ორგანიზმი კოლაგენს, გადავწყვიტე ნარას მიღება, მაგრამ თქვენ წარმოიდგინეთ, ხო, ფრჩხილი, თმა, კანი გაახალგაზრდა, ყველაფერი კარგია, მაგრამ მე ძალიან მიტყნარებს ნერვებს და ღრმა ძილს მგვრილს, რაც არ უნდა გასაკვირი იყოს. ნარა. გასაკვირია? კი, რაც არ უნდა გასაკვირი იყოს, ჩემი საყვარელი პროდუქტია. ჩემს დიაზეპამს ეძახი. ნუ ბეჯგუფის ვიტამინები შედის შეიძლება მაგიტომ. კარგი, ეკა, დიდი მადლობა, გაიხარე და ახალი შედეგებით გაგვახარე შემდეგში. აუცილებლად გაიხარეთ. ეხლა მინდა ან ლია, ან ლელა, რომელი გამომეხმაურებით? ლელა. კი ბატონო. ლელა, შენ ვიცი რომ ძალიან სკეპტიკურად ვიყავი, მეუღლეც სკეპტიკოსი ყავდა ჩვენი პროდუქტების მიმართ, მაგრამ მიჯერებდი მაინც და დაიწყე. სკეპტიკოსი ოჯახში მალავდი და ჩუმათვალებიებდი. ხო, მერე? ესე იგი, რომელი ერთით დავიწყო, არ ვიცი, მაგრამ ალბათ პირველ რიგში შენი ბიჭის შედეგები მინდა რომ მოყვე. პირველ რიგში წინ დგას, ესე იგი, მყავდა ჰიპერაქტიული ბავშვი, რომელსაც გარდატეხის ასაკში დაეწყო ქცევითი არევა, ისეთი არევა, რომ არ არსებობს შემთხვევა, როცა დღეს მიყვება, რომ ჰიპერაქტიული ბავშვი რაღაც საქციელი ჩაიდინა, მეცინება, იმდენად არაფერი იყო ჩვენ ქცევით არევასთან. დავიწყეთ 2-5 რეზერვით, მე დამყავდა, შემოვლილი გვაქვს თბილისის საუკეთესო და არასაუკეთესო ფსიქოლოგები, ფსიქიატრები, ნერვოლოგები, ყველასთან ვიყავით და შედეგი 0. როდის გადაირევოდა არავინ არ იცოდა. შეიძლება ყოფილიყო ჩვეულებრივი, შეიძლება დღეში უამრავჯერ გადარეულიყო. 2-5 რეზერვის მერე გამოჩნდა საქართველოში მაინდი, გამოჩნდა თუ არა და თქვენი რჩევის დაწყებიდან, აი ალბათ პირველი 5-ის დალევისთანავე, მაშინვე რაღაცნაირად ბავშვი შეიცვალა თითქოს ამშვიდ და აი არ ვიცი რანაირი გახდა, სულ მსგავსებ, აი ძალიან აშლილი გიტარა რო არის, რომელსაც ყველა სიმი უნდა გაუწყდეს, ზოგი წყდება და აბავ. ამ მაინდმა გააკეთა სასწაული. აი დააწყო გიტარა, ისე აწყო რომ არის რადიკალურად, აი სასწაულად კარგი, რომ მომენტომები ესე ძალიან მომწონს ეს შედარება შენი გიტარას რო ადარებ. ხო, იმიტომ რომ აი არ შემიძლია უბრალოდ იმდენად ხმანაირი გახდა დღეს ჩემი შვილი და ყველაზე სასწაული რა არის, ის იყო რა ქვია, ზაფხულის პერიოდში შემოვიდა და რო ჩამოვიდა, იმდენად ხმანაირი იყო. აი ყველა მეუბნებოდა ყოჩახშე. აი რადიკალურად შეიცვალა 2 თვის მერე ჩემი შვილი. სკოლაში, ხო? სკოლა პირველ რიგში ქცევები. სკოლაში ქონდა აი სასწაულის შედეგები, მიუხედავად იმისა, მეუბნებოდნენ რომ და ჩვენი მიზეზი მომდინარეობდა ყველაფერი იმაში, რომ ჩვენ ასაკმა გაგვისწრო გონებას, გონებამ გაუსწრო ასაკს და თქვენი პრობლემა მოდის ყველაფრისგან. გვითხრეს დატვირთეს სპორტითო. აი სპორტით ყავდა დატვირთული 5 დღე კალათბურთზე, 2 დღე ფეხბურთზე, 2 დღე წყალბურთზე, იმაზე რა, ფეხბურთზე და ცურვაზე. აი და ვერაფერი. მერე გვითხრეს დატვირთვას გონებრივათო, ტექნიკური საგნები ძალიან უყვარს თვითონ და დავტვირთე ტექნიკური საგნებით, არ ვიცი, დღეში 5 საათი მქონდა ალბათ მათემატიკა დანარჩენ საგნებთან ერთად.
დღეს იმას მივახდიე, მიყვარდა და შემაძულეთო მეუბნება, მიუხედავად იმისა, სხვა საგნებს მაინც მათემატიკა ურჩევნია. მე ვიცი ეს გრძელდება რამდენი ხანია უკვე 2 წელია ხო? ხო, ყველაზე სასწაული რაც არის, ეს შედეგი 2 თვეში ფაქტიურად ჩემი შვილი შეიცვალა, მაგრამ მიუხედავად იმისა, თქვენ მირჩიეთ, რომ 6 თვე არ შეწყვიტო პროდუქტი და დაემთხვა ის შემთხვევა, რომ ბატონი უილიამ ამზალაკი იყო ჩამოსული და ეს ჩემი მთელი გულისკივილი, მთელი პრობლემებით მოუყევი და მითხრე 6 თვე არ მისცემ, მე ხო უფრო მეტი ვიცოდი და 2 თვეში შევწყვიტე დალევა. ეს სექტემბერიდან დეკემბრამდე მიყვა. დეკემბრის დასაწყისში რაღაც ცოტა ისაქნა 1-2 შემთხვევა ქონდა ისევ ეს ქცევითი აშლის, მაგრამ ქცევითი აშლა ეს არ იყო, უკვე იყო, არ ვიცი რა, აი სასწავა ვერ აღწერს, ადამიანი ვერ გადმოსცემს იმას, თვალით რაებს აკეთებდა და არაფერი არ მოქმედებდა, იყო ყველას მიმართ არაადეკვატური. და ის არის, რა ქვია, გამახსენდა თქვენი და ბატონი უილიამ ამზალაკის სიტყვები და სასწრაფოდ ვიყიდე 6-5 მაინდი და დავალებია. ამ 6-5 მაინდის მერე მე მყავს სხვა შვილი. დაბადებისთან არ ყოლი ესეთი შვილი, როგორიც ეს აბსოლუტურად რადიკალურად შეეცვალა ინტერესები, შეეცვალა ქცევა და ყველა ის ცუდი რაც იყო. მეორე მეყოლა 5 წლის სხვაობით და ძალი მიუხედავად იმისა, რომ გაჩნდა ამბობდა, რომ მე ძმა მყავს და დადიოდა ქუჩაში და უცხო კაცს აჩერებდა სიხარულისთან სახლში რომ მოვიყვანეთ დაიწყო არანორმალური ეჭვიანობა. და ამ იმაში, რა ქვია, ამ ქცევით აშლის დროს ქონდა პირდაპირ აგრესია ამ განსაკუთრებით მეორე შვილის მიმართ. მესამე რომ ეყოლა ამბობდა რა ბედნიერებაა მეორეს გააწოლობს იმდენად ეჭვიანობდა და მეშინოდა მეორე შვილის დატოვება უფროსთან. სუფეხზე მყავდა გამოფული ერთ-ორჯერ აი გაგუდვას უპირებდა. იმდენად აი არაადეკვატური საქციელი ქონდა და დღეს მე ჩემ შვილებს უტოვებ, აჭმევს, ასმევს, უპატრონებს, ასწავლის საჭიროც თუ დახტა და თუ დაიმორჩილა, მასზე მშვიდად ვერავისთან ვერ დავტოვებ. როცა ფეხზე მყავდა გამოფული და წამით ვერ ვტოვებდი, მეშინოდა არ დაეხშო. და ორჯერ გამოვარდი ხელიდან, აი რა. მოკლედ ეს ყველაფერი ძალიან კარგი, ლელა, მე ვიცი რომ მე შენ ცხებულობდი, მეუღლე ცხებულობდა, მთელი ოჯახი სვამდით და გარშემომყოფებსაც მიაწოდე. და ჩემ მეუღლეს მაინც არ ქონდა წმენა და ასაკი იყო და გააუარა, ბოლომდე მაინც არ აღიარებდა. და მე რაღაც პრობლემები შემთხვევა და ძალიან დიდი სანერვიულო შეხვდა დაეწყო უძილობა. კითხულობდა სხვებისგან რჩევებს, დასაძინებელ საშუალებებს, არაფერი არ მოქმედებდა, დადიოდა ქუჩაში ღამე ფეხით, რომ იქნება ენერგია დაეხარჯა და მერე მოდიოდა იქნება დაეძინა და ძალის ძალით, რომ ჩვენ მე ვსვამ, ჩვენი შვილები სვამს და შენ მარტო ჯამთელი რატო გინდა მოკვდე, ძალით დავალევი ეს ერთი ცალი მაინდი, დალევიდან აი არ ვიცი, წამებში თვალი დადვა და დაიძინა. დღეს თვითონ ეძებს სახლში მაინც, თუ კი ოდნავ რამე პრობლემა აქვს და სანერვიულო უჩნდება, იმ წუთში ეძებს სახლში მაინც და თვითონ ატარებს დღეს აგიტაციას, რამდენად მაგარია. ხო, ძალიან კარგი. კიდე ხო არაფერია შენ. აუცილებლად მინდა ვთქვა, ჩემი შედეგი, როგორც კი კოლაგენი შემოვიდა და უხდებოდა თმებსა ფრჩხილებს, დავიწყე კოლაგენის დალევა და რაც ყველაზე სასწაული იყო, ველოდებოდი თმებზე და ფრჩხილებზე შედეგს, აი არც არის სალაპარაკო და სახეზე რომ უხდება. ჩემი შედეგი იყო რა, მე მქონდა ვენების პრობლემები, ვერ ვიტანდი ზაფხულს, მუდმივად ვიყავი მაზებზე, დილას სახლიდან სანამ გავიდოდი ცივი დუშით, გავდიოდი და შემოვდიოდი ცივი დუშით, მქონდა სიმხურვალე ფეხებში, სიმძიმის შეგრძნება, ღამე მაღვიძებდა გაკვანძვა. ნარას დალევის მერე საერთოდ დამავიწყდა თუ არს თუ როდესმე მაწუხებდა ვენები, აღარც სიმხურვალე მაქვს, აღარც ფეხები მისივდება. და ეს ვენების პრობლემა იმდენად მომიხსნა და თქვენ ქალბატონო თამარ კარგად იცოდით რომ ეს შედეგს მივიღებდი, მაგრამ მე არანაირად არ ველოდი გაოცებულმა ვთქვი, რომ ამაზე მომიხდა თქო და კიდე აღმოვაჩინე ამ ნარამ ჩემში ბავშვობიდან მაქვს კისრის თიაქარი, ბაკურიანში წავიქეცი და იმის მერე მუდმივად მაწუხებდა კისერი და ერთადერთი ჩემი პრობლემა იყო ბალიში არ უნდა დამედვა თავი. გავიხედე და ბალიში ჩამეძე. მალების თიაქარზე ამბო, მალებზე ქონდა? კისრის მალების თიაქარი. და როგორც კი ბალიში დამეძინებოდა, მივდიოდი და ელექტროფონს ვიკეთებდი, რომ იმიტომ რომ ტკივილი არ მიყუჩდებოდა ისე და გავიხედე დილას ვიღვიდე ბალიშზე.
ვიფიქრე მომეჩვენა. ან ეთყობა ამ დილას დავდები. მეორე შემთხვევა, მესამე შემთხვევა ფაქტია ამ ნარა მიმოქმედა ჩემი კისრის თიაქარზე და აღარ მაწუხებს საერთოდ. მე შემიძლია ბალიშზე დავდვა თავი და არ მქონდეს კისრის კივილები და თავარი უნდა აუცილებლად და მე ესე იგი სახლში ვაცხობდი ნამცხვარს და ამიფეთქდა გაზი ეთყობა მოშვებული დამჩა და არაცკაპმა არა ანთო და გამოვარდა გაზის სალი დამეწვა სახე ნიკაპი გადამიტყავდა ესენი გადატყავებული მქონდა თვალის უპები წარბები წამწამები თმები არ ვიცი რამდენი მქონდა ატრუსული და დაურეკე სასწრაფოდ საშინელი ტკივილი მქონდა აუტანელი აი ტუჩები დაბერილი აი არ ვიცი რომელი ხარისხის ალბათ ყველაზე საშინელი დამწვრობა მქონდა და დაურეკე ქალბატონ თამარს და მეუბნება სასწრაფოდ შრატიო და 3 საათი ვიდექი კონდიციონერის წინ იმდენად მწარე წვა მქონდა და დავიწყე შრატის წასმა ყოველ 2 საათში მე მგონი ხო ყოველ 2 საათში ყოველ 2 საათში მითხარით მაგრამ მე უფრო ხშირ როგორც კი სახე გამიშრებოდა იმ წუთში მთხოვდა ორგანიზმი და აი მუდმივად მისმევდი შრატ შეიძლება თავიდან 1-3 დღე ალბათ ყველა საათში შეიძლება 9 საათშიც მისმევდი მე ხუდზე მე უკვე იმის იმედი ისიც არ მქონდა ფიქრი რომ შეიძლება შრამი არ დამჩენოდა სახეზე მაგაზე ლაპარაკიც არ იყო უბრალოდ ცოტა დროზე მომჩენოდა რომ როგორმე სახლიდან გავსულიყავი და 5 დღეში მე გამიქრა აბსოლუტურად ცხვირი ისინი ნესტოებიც კი გამომწვარი მქონდა კისერი მაშინვე პირველივე დღესვე კისერი ამილაგდა აი ესენიც კი გამომწვარი მქონდა აი ეს მხარე თავიდან ბოლომდე შეტრუსული მქონდა და 5 დღეში თმები არ ამომწვია წამწამები არ ამომწვია წარბები არ ამომწვია და სახეზე არ მეტყობოდა კვალი თუ მე ოდესმე მქონდა დამწვარი ძალიან კარგი აი ერთ რაღაცაზე მინდა კიდევ მე ვიცი რომ შენს მეგობარს აუტისტური სპექტრით ყავს აი ამაზე თუ მოგვიყვები ნახევრის ბავშვი ყავს და ჩემი რჩევით რამდენი წლის არის 3 წლი ნახევრის ეხლა გახდა 4 წლის ცოტა მეტის იყო 3 წლი ნახევარზე მეტის ესე იგი ამ ბავშვს ჰქონდა მეოთხე დონე ამ აუტისტებში მე არ ვიცი ეგ რო დიდია მეტია მაგრამ რაც ჰქონდა ბავშვს ჰქონდა ქცევითი აშლა და ზუსტად ჩემი რეკომენდაცია მოდიოდა იქიდან რომ ჩვენ ისეთი ქცევითი აშლა ჰქონდა მით უმეტეს შენი პატარა რო არ არსებობს არ მოგიხდეს ბავშვს ესე იგი განსაკუთრებით იმას ბებიის მიმართ ჰქონდა ალერგია და აი პროტეზ გამოხატავდა ყველაზე მეტად ბებიის მიმართ და მეტყველების პრობლემა ჰქონდა დაახლოებით იღებს ალბათ 2 თვე 3 პირველივე თვეში რეზერვი და მაინდი ხო ლელა კი რეზერვი და მაინდი პირველ თვეს თითქოს დიდი არაფერი შედეგი თან ყველაზე კაი რა არის იცით ეს ბავშვი დაყავდა თერაპიაზე და დაემთხვა ისეთი სიტუაცია და ეს თერაპია გვიხდება ძალიანო და ძალიან ნერვიულობდა ეხლა ყველა თერაპიაც არ არის ყველაფერი დაკეტილია და თქვენ ნუ გეშინია უფრო კაი შედეგს დადებს და ზუსტად დაინახავს შედეგი საიდან მოდის ერთ თვეში დაიწყო ამ ბავშვის ქცევა შეიცვალა თანდათან აბსოლუტურად დაკარგა დღეს ბებიის მიმართ აგრესია და ბავშვმა დაიწყო ლაპარაკი იმუნიტეტი რო გაუმჯობესდა რამდენი თვეა როც იღებს 3 თვე არ არის ჯერ 3 თვე და იმუნიტეტ რო აუმჯობესებს ჩემზე კარგად არავინ არ იცის ჩემი პატარა შვილი რომელიც იყო 22 დღე ქონდა 39 ნახევარი დაწეული სიცხე და მეც მაშინ ვიყავი ურწმუნო მიუხედავად იმისა ძალიან ბევრჯერ მირჩიეთ რომ დაალევიე რეზერვი და ექნება იმუნიტეტი იყო ქალაქში მოდებული საშინელი ვირუსები არ მოქმედებდა არანაირი სიცხის დამწევს ჩამოვყავდით 39 ნახევარზე სასწრაფოები აგვიანებდნენ სამონტყოფებში ისეთი სიტუაცია იყო თუ არ გიჭირს მეორე ვირუსს წამოიღებო მე ერთმა რეზერვმა სიცხე ჩამომიყვანა 38 ნახევარზე თან მივეცი იმიტომ რომ ამ ამის ვარესი რაღა დამემართება ზელდის ველტილოში ვახვევდი ცოტა მოკლეთ ლელა და აბსოლუტურად ჩვენ ვწამდით ყველა საათში სიცხის დამწევს იბუპროფენი ნუროფენი კალპოლი ყველას ვსვამდი 39-40 ქვევით ჩამოსულიყო სიცხე ერთი რეზერვის მიცემიდან წყალი არ ქონდა 2 დღის განმავლობაში დანალევი იმდენად ცუდად იყო და აუტანელი ტკივილებისგან ტიროდა ერთი რეზერვის მიცემის მერე
სიცხე ჩამოვიდა 38 ნახევარზე დაახლოებით 1 საათში და დილას გამოიღვიძა ბავშვმა და თქვამ შეიაო და იმუნიტეტს რო უხდება რეზერვი და აი ვიცი არ დღეს მაგალითად მე ჩემი შვილები მყავს გაშვებული ბახმაროში სადაც არ არის აფქიაქი არ არის წამალი არ არის ექიმი და ჩემ შვილებს აქვს წაღებული რეზერვი მაინდი AMPM-ი და მე ვამშვიდად ყველაზე მთავარი რაც არის სპორტსმენებს მე ძალიან ესე იგი ჩემი შვილის სპორტითაა დაკავებული ვარჯიშის წინ მიაქვს ფიტი და სვამს სპიც დღეს დაიწყო ეხა AMPM-ის მიცემას გორებზე იყო წასული და ძალიან დიდი დატვირთვა ჰქონდა და ისეთ ენერგიაზე ვარ რომ დედაო რას მალევიებ ამისთანასო მითხრა და თუ არის გადაღლილი ვარჯიშებისთან და ტკივა ესე ფეხები და ისინი მაშინ მოვა სახში და იმ წუთში იღებს ნარას და მიდის ისეთი რა თითქოს არ გიოდა. კარგი, დიდი მადლობა ლელა, წარმატებებს გისურვებ და ასეთი შედეგები ძალიან ბევრ ადამიანს კიდევ უნდა მიაწოდოს შენ ინფორმაცია აუცილებლად. ნამდვილად, აი, არ ვიცი რა, ჩემი ოჯახის ექიმი არის. ჯენესია შენი ოჯახის ექიმი. ეხლა ლია მაგითია რომ მივდიოდი ყოველთვის ბახმაროში მიმქონდა კაციების გრიპის, ხველების, ენტეროვირუსის, ერთი 200-300 ლარის წამლები გჭირდებოდა ხოლმე კი ბატონო. რამდენი წამალი მე მაგალითად ეხა 10-15 კოლოფი რეზერვი გავატანე და ისე მშვიდად გავუშვით. ან ყველაზე კაი რა არის, სულ გეშინია. სულ რაღაცა გაკლია, არაფერი არ გაქვს. კარგი, მადლობა. ეხლა მინდა ქუთაისიდან არაჩვეულებრივი ქალბატონი, თვითონ კოსმეტოლოგი და ძალიან ბევრ ადამიანს ეხმარება და მეც მიხმარიებს ხოლმე ხშირად და ვიცი ამიტომ რომ ძალიან კარგი ბევრი შედეგი აქვს და რამოდენიმეზე რომ მოგვიყვეს ხო ლია მზად ხარ ჩასაქრამად? კი, ისმის ჩემი ხმა ქალბატონო თამარ. კი ლია კი. მადლობა. მოგესალმებით. მიხარია დღევანდელი საღამო ასე რომ ჩაერთო. ჩვენ პროდუქტებს ნამდვილად ვინც გამოცდის, დიდხან გვიძნელდება საუბარი, მაგრამ შევეცდები რომ მართლა მოკლედ ვილაპარაკო და კონკრეტულად. დიახ, მთელი ოჯახი მომხმარებელი ვართ ამ საოცარი პროდუქტების და დიდი იმედი გვაქვს მართლაც, მაგრამ ეხლა მე ვის შედეგსაც ვიტყვი, ეს არის ჩემი მეგობრის მამამთილის შედეგი. ეს ადამიანი არის 75 წლის, ერთ-ერთი ცნობილი პიროვნებაა ქუთაისში. და ამ ადამიანს დაავადება ჰქონდა პარკინსონის დაავადება. ამ ბოლო დროს გართულდა მდგომარეობა, წაიყვანეს საავადმყოფოში, გაუკეთეს გამოკვლევები და უკვე დაუდგინდა მეოთხე სტადია ავთვისებიანი სიმსივნე. და დღეს ზუსტად ამოწერე რამე რომ არ შემოვშევშლო და თან მეტასტაზი წასული თირკმელზე, ხერხემალზე, ფილტვებზე, ნათხემზე, ზუსტად ასე მომწერეს. ამ ადამიანს ჰქონდა შარდვა შემცირებული, უწევდა წნევები და კუნთების კანკალი. თქვენი დახმარებით ქალბატონო თამარ, თქვენი რჩევით მივაწოდე ინფორმაცია და დაუწყეთ ამ ადამიანს რეზერვი და რევიტაბლუ ერთად. პირველ რიგში დრო არ იყო და ამიტომ დიახ, თქვენ მითხარით რომ ამ დროს ახლა ისეთი მომენტია რომ თითო არაფერს არ გვიზამს მანდო, მაგრამ პირველ დღეს მაინც თითო დავალევიეთ. შეჩვევით კი. კი, შეჩვევით და აი მეორე დღიდან დაიწყო ამ ადამიანმა სამჯერ რეზერვი, სამჯერ რევიტაბლუ. დიახ. აი რაღაცა სასწაული შედეგი მოხდა მართლა. აი რამდენი დროა გასული უკვე ლია მითხარი? ერთი თვეც არ არის ჯერ დასრულებული, რაღაც 25 ერთი თვე არ არის დასრულებული. თვითონ შვილი ეუბნებოდა მეუღლეს რომ რა აზრი აქვს ნანაო, იმიტომ რომ ექიმს უთქვა რომ ძალიან ცუდი მდგომარეობა აქვს, ყველგან წასულია მეტასტაზები და რა გიყოთო რით დაგეხმაროთ და რა აზრი აქვს და აი მრძალმა არაფრით არ გაჩერდა, იცოდა ჩვენი პროდუქტების სიძლიერე და ვერაფრით ვერ გავჩერდები ისევ მირჩევნია რაღაცა მაინც დავიმშვიდო გულიო და აი სასწაული მოხდა, მართლაც სასწაული მოხდა. და დღეს წერს მე უთხარი აი რა მოუწესრიგ და ამის შემდეგ თქვა ჩვენი პროდუქტების შემდეგ და მომწერდა. აი შარდვა აღდგა, ამის ფონზე წნევების საერთოდ აი ჩვენი პროდუქტების მიცემის პერიოდში წნევა ერთხელაც არ აწევია. მოემატა ენერგიაო, უნება განწყობა, გავიდა სამსახურში,
და ისეთი სურათი ჩანს, რომ თითქოს არაფერი არ აწუხებს ამ ადამიანს. ჯერჯერობით ასეთი მდგომარეობა არის და ძალიან გამოკვლევები ჯერ არ ჩატარებია, ანუ ვაგრძელებთ. გამოკვლევები ჯერ არ აგრძელებენ ზუსტად ასე მიღებას. ერთადერთი ექიმსაც გაეხარდა ასეთი მდგომარეობა და დაუწყეს სხივებიო. აჰა. ანუ მანამდე ვერ უწევდნენ. მანამდე ვერ უწევდნენ. ერაფერს ვერ გაუკეთებთ, ну ისეთი მდგომარეობაო, ვერ გაგვიწლებს ორგანიზმიო და რადგან ორგანიზმი მოძლიერდა, ექიმაც დაუწყეს სხივები რა ერთი სიტყვით და რა ვიცი, კარგად თვითონ არ იცის ამ დაავადების შესახებ და ძალიან კარგად გრძნობს თავს. ასეთი მდგომარეობა ჯერჯერობით. ანუ ჩვენ ამ შემთხვევაში გვაქვს სიმბიოზი, მედიცინა, კლასიკური მედიცინა და ჩვენი პროდუქტები. ერთობლივად, სხივებთან ერთად, თუ კი მდგომარეობა უკვე იძლევა ამას, უკვე არის საკმაოდ ისეთი შედეგები მოსალოდნელი, რომ ერთობლივად აი ამ ჩვენმა პროდუქტებმა, სხიურმა თერაპიამ მოგცეს კარგი შედეგი შემდგომშიც. უნდა გავაგრძელოთ, რა თქმა უნდა, და იმედი მაქვს, რომ კარგად იქნება ეს ბატონი. შემდეგი კიდევ გაქვს რაღაცეების შენ შემონახული. კი, კიდევ მაქვს ერთი შედეგი ძალიან საინტერესო. ბევრი გაქვს, მაგრამ ეს არის ჩემი შედეგები ბევრი მაქვს, მაგრამ ამ ბოლო დროს ახლა ესენი უფრო გამოვყავი. ჩემი ოჯახის ახლობელმა გაიკეთა საკეისრო კვეთა. ну რაღაც ცოტა გართულებები იყო ექიმა როგორც აგვიხსნა, მაგრამ ყველაფერი დასტაბილურდა და როცა გაწერეს სახში, აი იმ დღეს მიცა სიცხე გოგონას. ну დაუკავშირდა ისევ ექიმს. ურჩია რაც უნდა გაეკეთებია ამ პირველ ეტაპზე და გოგოს აეცა უარესად სიცხეები. ну ამ შემთხვევაში დააბრუნეს კლინიკაში ისევ, მოაბრუნეს ეს გოგო კლინიკაში. რაც შეიძლებოდა ექიმების სახშიც აღარ მიდიოდნენ. გადასწრებიდან, ну არ ვიცი ხა იქ რაც ტარდებოდა, ესე იგი ყველაფერს უკეთებდნენ ამ გოგოს. სიცხე ვერ ჩამოწიეს საერთოდ 40-ზე და კიდე მეტი ფიქსირდებოდა. ბოლოს გადაწყვიტეს დანიშნეს Tamiflu, როგორც მე მითხრეს, დანიშნეს ეს ანტივირუსული პრეპარატი. და აი ამის შემდეგ რაღაცნაირად წესხვევითაც მოწყდა, პირში გემო დაკარგა, ვეღარც საჭმეს ჭამდა, ვეღარც სვამდა. და ну ახლა ტოქსიკური პრეპარატია და იმიტომ. ხო რაღაცა სასწაული რაღაცა მოხდა, უკვე მართლა ტიროდა, ყველა ტიროდა, ისეთი მდგომარეობა იყო და აი ვითრიე რაღაცნაირად ფეხი და მე სინდის აი მე ისეთნაირად ცხონოდა ჩემი თავის უკვე 5 დღე იყო გასული და მეთქი რანაირად ვერ უნდა ვთქვა ახათქო და დაურეკე პირდაპირ ოჯახის წევრს სასწრაფოდ მოდით ჩემთან მეუცხარით და მოვიდნენ და გავატანე რამოდენიმე პაკეტი რეზერვი მიყავდათ უკვე თბილისში ეს უკვე ქუთაისის ექიმების გადაწყვეტილი რაც იყო მიღებული რომ უკვე თბილისში უნდა წაიყვანოთ აუცილებლად გავატანე რეზერვი და ბაოლაიში მეუთხარი როგორც კი მიხვალთ წაიყვანეთ თბილისში ის არ მithქვია რომ თბილისში არ წაიყვანოთ ხო როგორ შეუჩდით ხელს მაგრამ გზაში მეუთხარი მიაღებინეთ აუცილებლად თქვა ვიცი რომ ძალიან კარგ შედეგს გამოიღებს და მოგეხმარებათ თქო ну ისე დაბნეული იყო ჩემი რძალი ეს რას უზამსო მაგრამ რაზია ლიელაპარაკიო მართლა წავიღებ ყოველ 2 საათში თქვენ დაგიხმარეთ ისე ქალბატონო თამარ და ყოველ 2 საათში ვაძლევდით რეზერვს და ბაოლაის როგორც კი პირველი დალევა დაალევია აი მეორე დალევნების დროს ექიმს თვითონ 15 წუთით ადრე დაულევნებია მეორე დალევა აი 38-ზე ჩამოვიდა სიცხე 2 საათში საღამოს უკვე სიცხე აღარ ქონდა 37 და რაღაც საოცარი იყო ვინ არ მირეკავდა არ ვიცი არ ჩერდებოდა ჩემი ზარები და მე იმდენად მიხაროდა ჯერ მიშინოდა რაღაცნაირად მაინც მაგრამ მე ისეთ გახარებული ვიყავი რომ რა ვიცი და დილით გადაწყდა რომ აღარ წაიყვანოთ უკვე საერთოდ აღარ იყო უკვე დილით სიცხე უკვე კიდეც გაიარა ამ გოგონამ მოითხოვა საჭმელიც წყალიც მიიღო და მე მის მკურნალ ექიმებმა თვითონ მომითხოვეს და ვისაუბრეთ გადამაგზავნიეს მთელი ინფორმაციები ჩვენი პროდუქტების თაობაზე ну ძალიან კმაყოფილები იყვნენ და აი იმ პირობით გამოუშვეს ეს გოგონა რომ თუ მიიღებდა ამ პროდუქტებს და მართლაც ასე გააკეთეს და ერთი თვის თავზე საერთოდ მშვიდად იყო მთელი ოჯახი გადავრჩით კარგი მე ვიცი რომ ძალიან ბევრი გაქვს კიდე მოსაყოლი მაგრამ ამდენი დრო აღარ აგვაქვს ძალიან დიდი მადლობა რა ძალიან საინტერესო მადლობა მე ხლა რამოდენიმე სიტყვას დავამატებ იმიტომ რომ მე თვითონ ბაოლაივზე ვმუშაობ 2011 წლიდან
და ჯენესზე მუშაობ უკვე მე-4 წელი, ანუ 2016 წლიდან. და იგივე BioLife-ის მიღების ჩემი შედეგები პოსტი მაქვს დადებული გამახალგაზრდებელ ჯგუფში და ყველას შეგიძლიათ სტუმრებს რომ დაემატოთ იქ და თქვენ თვითონ წაიკითხოთ ეს ყველაფერი, რაზედაც ჩვენ ყვებით. ეს რაც ახლა დღეს მოყვნენ ზოგიერთი არის დადებული, მაგრამ ბევრი არა, ზოგიერთი არა ახალი შემთხვევები. და მინდა გითხრათ, რომ აი მოკლედ რომ გითხრათ, ჩემი შედეგი ამ პროდუქტების მიღების, იმიტომ რომ მე 2011 წლიდან არ შემიწყვეტია ამ პროდუქტების მიღება. ხან ერთ რაღაცას ვსვამ, ხან მეორეს, ხან მესამეს, ხან მეოთხეს. სვამ, იმიტომ რომ კი არა რომ რაღაცა მაწუხებს, არამედ იმიტომ რომ არ ის ასაკი რაც მე მაქვს, ხო? ამ ასაკში ჩემი ტოლები და ჩემზე პატარებიც კი იმდენ პრობლემებს ჩამოგითხრიან, იმდენ სიწუწუნებენ თავიანთ ჯანმრთელობაზე, ხო? მე რო საწუწუნო არაფერი არ მაქვს, ზოგჯერ მრცხვენია ხოლმე, როცა დავჯდები ჩემ ტოლებთან და ვიღაცა რაღაცას ლაპარაკობს, ну, აი მრცხვენია რომ აი ასეთი ჯანმრთელი ვარ. ну, წყალებში მრცხვენია რა თქმა უნდა. რა თქმა უნდა, ვაწოდებ ამ ინფორმაციას ძალიან ბევრ ადამიანს. კიდევ ну, ეხლა ჩემი ასაკი თუ ვიტყვით, ну, პენსიონერი ვარ, უკვე აღარ მინდა ასაკის თქმა. პენსიონერი ვარ, უკვე კარგა ხანია. და მინდა კიდევ ჩემი არა მარტო ჩემი ჯანმრთელობა, არამედ ის რომ მე 47 წლის ასაკში დავიწყე ეს ყველაფერი და უკვე არაფერი ამ ქვეყანაზე არ მაწუხებს, ხო? მე მინდა რომ ეს დაიწყოს ბავშვობიდან, ეს დაიწყოს ახალგაზრდებმა, ეს დაიწყოს 30-40 წლის ასაკში ადამიანებმა, სწორედ იმათმა, ვინც ჯანმრთელად გრძნობენ თავს და რაღაცა პერიოდულობით, სისტემურობით, ხო, მიიღონ ეს პროდუქტები და აუცილებელია ამ პროდუქტების მიღება, არა მარტო იმისთვის, რომ კარგად იყო, ახალგაზრდულად იყო, ასაკი არ გეტყობოდეს, თუნდაც კოსმეტიკის დახმარებითაც, წონის კორექცია გააკეთო და გამოიყურებოდა 10-15 წლით ახალგაზრდად, ხო? ეს არის არაჩვეულებრივი რამ, მაგრამ ძირითადი ჩემი ყოველთვის მე ვისაც ვესაუბრები და ველაპარაკები, მე მინდა რომ ჯანმრთელმა ადამიანებმა დაიწყოთ, ვისაც არაფერი არ გაწუხებთ, ხო? და ამიტომ ძალიან ბევრი ადამიანი ჯენესში სწორედ ამიტომ მოდის, რომ აი ეს პრევენციულად დაიწყონ, იმიტომ რომ უკვე ეს მოდაშია პრინციპში ჩვენთან, მაგრამ ეს არის ათეული წლები დასავლეთში, ამერიკაში, ხო, ამას აკეთებდნენ ათეული წლების წინ, როცა ჩვენ ჯერ კიდევ არაფერი არ ვიცოდით ამის შესახებ. ორგანიზმის გაწმენდა, დეტოქსის გაკეთება, მოყვანა კუჭნაწლავის, პირველ რიგში კუჭნაწლავის, საიდანაც მოდის უამრავი დაავადება შემდგომში, ხო? აი ეს და ზედმეტი აი ყოველთვის შევიგნოთ, რომ ზედმეტი ცხიმი აქ შეკითხვაც მაქვს ზენის პროგრამასთან დაკავშირებით, ზედმეტი ცხიმიანობა ადამიანისთვის არ არის მარტო გარეგნული დეფექტი. ეს არის პირველ რიგში შინაგანი, იმიტომ რომ იქ სისხლძარღვები ექცევა აი ამ ცხიმოვან ქსოვილში, იქ ღვიძლი ექცევა, იქ ნაწლავები ექცევა და ფუნქციის მოშლა ხდება ყველა ორგანოსი და ამიტომაც უნდა შევეცადოთ, რომ წონის კორექცია გქონდეს აუცილებლად და ვიზრუნოთ ჩვენი წონის კორექციაზე და პირველ რიგში კვებაზე, იმიტომ რომ ზენზე რაც ისაუბრა სოფომ, ხო, ეს არის 70% კვების ჩვევების გამომუშავება ჩვენს პროგრამაში და 30% ის პროდუქტები, რაზედაც არის საუბარი და აქ ამ შეკითხვის შეკითხვა ვინც დასვა, მას მინდა უპასუხო, რომ ეხლა აქ პროდუქტებზე და იმებზე ვერ დავიწყებთ საუბარს, მაგრამ არის სპეციალური ჯგუფი წონის კორექციისთვის, თქვენი შეგიძლიათ იქ შეხვიდეთ და ყველაფერი არის, რა პროდუქტებია, შემცველობა მათი, მოქმედების მექანიზმი, რას აკეთებს, როგორ უნდა მიიღოთ, რა ეტაპები უნდა გაიაროთ, კვებით რა უნდა გააკეთოთ, ეს ყველაფერი არის მოცემული, მაგრამ ჩვენ ვაპირებთ, რომ სადღაც სექტემბერში ალბათ, იმიტომ რომ ვერ ვასწრებთ აგვისტოს თვეში, დავიწყოთ რაღაცა მარათონის ტიპი, სადაც ერთმანეთის დახმარებით მხარდაჭერით ჩვენ შეგვიძლია, რომ ამ წონის კორექციის პროგრამაში ჩაგვსვათ და ამაზე შეგვიძლია მერე ცალკე კიდევ ვისაუბროთ. აქ იყო საუბარი, რომ სტრესის ნიადაგზე ფეხის ოპერაცია
გამიკეთდა და სტრესის მერე ქუჩაში გამოსვლის მეშინია, ხო ადამიანი საუბრობს და საშინელი ნევროზი მაქვს. მე მგონია რომ რაც ახლა ვისაუბრეთ, ხო, მაინდი და AMPM-ი თქვენთვის იქნება ძალიან კარგი, ოღონდ არა ერთი თვე და ორი თვე, არამედ მინიმუმ 6 თვის განმავლობაში რომ მიიღოთ. რა დოზები არის 23 წლის ხართ, მაგრამ წონასაც გააჩნია, ამიტომ შეგიძლიათ დამიკავშირდეთ და გეტყვით ზუსტად. მე მგონი მეტი ხედველობის კუთხით რითი დავიწყოთ 20 წლის ახალგაზრდა. პირველ რიგში რეზერვიან ბაულაიფი და შემდგომ AMPM-ი შეგიძლიათ დაამატოთ ხედველობის კუთხით. ახლა 20 წლის ადამიანს მხედველობაზე ფინიტის ვერ დაუწყებთ. შეიძლება პრინციპში ფინიტიც ჩავთოთ, მაგრამ შეიძლება მარტო რეზერვი AMPM-ი ან ბაულაიფი AMPM-ი და რევიტაბლუს ჩართვა. ერთი შედეგი მინდა მაინც გითხრათ, რა კი აქ სიმსივნეებზე იყო საუბარი. ჩემი ძალიან ახლობელი ოჯახია და პატარა გოგონას იქ გავრცელებული იყო სოციალურ ქსელებშიც დაუდგინდა უეცრად თავის ტვინის სიმსივნე. კეთილთვისებიანი იყო, მაგრამ იზრდებოდა ძალიან სწრაფად და აწვებოდა ორგანოებს და ბავშვს ჰქონდა კიდურების დამბლარა, კიდურების სისუსტე, ფეხზე ვერ დგებოდა, მეტყველება, მხედველობა, ძალიან ბევრი რაღაცა ჩაერთო. კურნალობდნენ ქიმიოთერაპიაც ჩატარებული აქ, სხიურ თერაპიაზეც იყო. კარგად იყო ბავშვი, ოპერაციაც გაკეთდა, მაგრამ 1 წლის მერე ისევ დაიწყო ზრდა და ისევ ძალიან ცუდ მდგომარეობაში აღმოჩნდა. ამას მოყვა რომ ვერ უკეთებდნენ იმ ჩარევებს, იმ პროცედურებს, რაც ამ დროს კეთდება, იმიტომ რომ ბავშვი უკვე ძალიან იყო დასუსტებული და თითქმის მხედველობაც უკვე აღარ ჰქონდა, იმიტომ რომ აწვებოდა ეს ყველაფერი მხედველობაზე, მეტყველებაზეც ჰქონდა დეფექტი. დავიწყეთ რეზერვის და რევიტაბლუს მიღება, სამჯერ რო ამბობ, ხო, სამჯერ ზუსტად ბავშვსაც კი დაუწყეთ სამჯერ მიღება რეზერვის და მერე მოგვიანებით ჩავთე რევიტაბლუს სამჯერ ისიც. და ერთ თვეში უკვე მოხდა ეს აღდგენითი პროცესები, მეტყველებაზე წამოვიდა უფრო კარგი შედეგი, მხედველობაზე წამოვიდა ბავშვი, ერთ კვირაში 10 დღეში ფეხზე დადგა და გაიარა თავისით, მამაო მიაცილა კარებამდე, ეს განსაკუთრებით აღნიშნეს და შემდგომში გაგრძელდა ეს ყველაფერი და ერთ თვეში მოხდა ისე, რომ ეს ჩარევები, სხიური თერაპიის ჩარევა მოხდა, ბავშვი გამოვიდა უკვე 6 რამდენი თვე დეკემბრიდან მე მგონი ესე დავიწყეთ, ნოემბერი-დეკემბრიდან და ბავშვი არის ძალიან კარგ მდგომარეობაში. დღეს უკვე ბავშვი არის გადარჩენილი, შეიძლება ვთქვა. ეხლა უკვე ვაძლევთ შემანარჩუნებელი დოზებით, დღეში ერთხელ ვაძლევთ რეზერვს და რევიტაბლუს, შევამცირე ჯერ ორჯერ. მოკლედ ამაზე კიდევ შეიძლება მერე დაიწეროს კიდევაც და ჩემო კარგებო, პირველ რიგში გისურვებთ, რომ ის რაც ინფორმაცია სტუმრებს მივმართავ პირველ რიგში, რომ ის ინფორმაცია რაც თქვენ მიიღეთ, ეს არის ინფორმაცია, რომელიც ყურსიქით არ უნდა გაუშვათ. უფრო ჩაუღრმავდეთ, უფრო მეტი გაიგოთ, უფრო მეტი შეკითხვები დასვათ, მიმართეთ თქვენს მომწვევებს და ისინი დაგაკვალიანებენ და მე მინდა გისურვოთ ჯანმრთელობა და კეთილდღეობა. კეთილდღეობა ფინანსური, იმიტომ რომ შეძლოთ ჩვენი პროდუქტების შეძენა და მოხმარება, იმიტომ რომ ეს არის ფასეულობა, რომელსაც ფასი არ აქვს, მოდი ასე ვიტყვი და ის რომ ჩვენ წუწუნებთ და აი ფული არა გვაქვს და რაღაცა, აი ეს არის ძალიან ტრივიალური რაღაცა, მიზეზი, რომელსაც არ უნდა გქონდეს ადგილი, ხო? თქვენი ჯანმრთელობა უნდა გიღირდეთ. უნდა გიღირდეთ ის, რომ მომავალში, ასაკოვან ადამიანებს მინდა მივმართო, რომ თქვენი შვილები, შვილიშვილები არ უნდა მოსავლელად არ უნდა გაუხადოთ თქვენი თავი. აი ამაზე იფიქრეთ პირველ რიგში და ახალგაზრდებს მივმართავ, რომ არაჩვეულებრივი პროდუქტებია, რომ ახალგაზრდობიდანვე იყოთ ძალიან ჯანმრთელები და კარგ ხასიათზე, კარგ განწყობაზე და თქვენი გეგმები, მიზნები განახორციელოთ
100%-ით. მე მგონი ძალიან გაგვიგრძელდა და ძალიან დიდი მადლობა ყველას მოსმენისთვის, ბოლომდე რო გვისმენდით, თუმცა გაგვიჭიანურდა. კარგად იყავით, ბედნიერად ყველას. გავთი შავ ახლა ჩემს. ძალიან დიდი მადლობა. კი ბატონო. მადლობა. მადლობა თქვენ.